ჯერ ამ ადამიანებმა, ვინც ისწესაც სულ ერთი არ არის ამ ადამიანების ბედი, გადაწყვეტეს, რომ მიემართა საკუთარი ქვეყნის თავრობებისათვის თხოვნით, რათა შეუნარჩუნონ საქმე აღშენის სიცოცხლე. პრინციპში მე ვფიქრობ, რომ ბევრი პოლიტიკოსი მიბაძავს ბრაზილიის პრეზიდენტს და თურქეთის პრემიერ-მინისტრს, რომლებმაც უკვე მიმართეს თხოვნით ირანის პრეზიდენტს შეენარჩუნებინა საქმისათვის სიცოცხლე და მიეცა მისთვის საშუალება, რომ დაბრუნდეს სამშობლოში. და როგორ ფიქრობთ, შედეგი ექნება მიმართვას? ჯვალდებულები ვართ შესაბამისად. შევეცადოთ, რომ ვიქონიოთ რაიმე გავლენა იმისათვის, რომ თქვათ, შეწყდეს ადამიანების სიკვდილით და შეწყდეს ქალების დისკრიმინაცია, მოზარდების. პრინციპში, თქვათ, აი ამ საერთაშორისო რეზონმა, რომელიც მოყვა აი ამ პირველ აქციებს საერთაშორისო ინსტიტუციების მხრიდან, ადამიანის უფლებათა დაცვის ორგანიზაციების მხრიდან, პრაქტიკულად გამოიწვია ის, რომ სიკვდილით და განაჩენი, რომელიც 19-ში უნდა აღსრულებულიყო, ყველა ერთი უნდა აღსრულებულიყო, გადადეს, გადაწიეს 20 დღით კიდე. ასე რომ ანუ როდისთვის არის ახლა? ან 20 არ არის, ჯერ არის, თქვა, ყოველდღე ელოდება ეს ადამიანი დასჯას. ამიტომ ვთქვით, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოახდინონ რეაგირება.